საფრთხე არის ფხისიერი. Თუ უკრაინაში მოხდა ანექსიური პროცესი, თუნდაც არ მოხდეს და აღიარებები დაიწყოს ხოლმე თვითგამოცხადებული რესპუბლიკების, ამ შემთხვევაში უკვე საქართველოსაც აისახება ნეგატიურად. Украинасас да ჩვენ გვაქვს რეგიონის უსაფრთხოება, პრიორიტეტები, შავი ზღვის უსაფრთხოება. Украинის და საქართველოს უსაფრთხოება არის ევროპის უსაფრთხოების არქიტექტურის ნაწილი. ამიტომაც ევროპარლამენტთან, ევროკავშირთან და ჩვენ სხვა სტრატეგიულ პარტნიორებთან პროაქტიული მუშაობის გამორიცხვა და დაზიანება აზიანებს მთლიანად ეროვნულ ინტერესებს და ეს დაგვიანება აისახება სხვადასხვა ფორმატში. Როგორ შეიძლება, რომ მუდმივად ხელი, გამოწვდილი ხელი, რაც ევროკავშირის მხრიდან გვაქვს, ესეთი უარყოფით, როგორ შეიძლება, რომ აპატიოთ კონკრეტული ქვეყნების წახალისებულ ძალებს რუსთაველზე, უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოს წინ ევროკავშირის დროშის ორჯერ დაწვა. Როგორ შეიძლება, რომ აი მთლიანად აი ამ პრორუსი და სხვადასხვა მეხუთე კოლონის წარმომადგენლის მიერ გატარებული ღონისძიებებით დააზიანოთ ეროვნული ინტერესები. დაზიანება ცხადია, ეს ყველაფერი მიგმული არის შემდეგ უკვე სანქციებზე. ის ფაქტი, რომ 300 მილიონზე თქვა საქართველოს ხელისუფლება უარი და ამავე დროს მეორე ხელი და აზიის განვითარების ბანკიდან მოითხოვა ძალიან დიდი სესხე და ვითომ არ სჭირდებოდა ეს თანხა. Рамден ადამიანს სჭირდებოდა საქართველოს ეკონომიკას დღეს სჭირდება ევროკავშირიდან დისტანცირება. ჩვენი ისტორიული ოჯახი არის ევროპული ოჯახი. ეს არის ისტორიულად გადაწყვეტილი ფაქტი. ის რაც იყო ახამდე კომუნისტური პერიოდში სოციალისტური ბანაკი, რაც საბჭოთა კავშირს მოიცავდა, ეს იყო ხელოვნური წარმონაქმნი. იქ ჩვენი ადგილი არ იყო, ეს იყო ხელოვნურად თავსმოხვეული უბედურება. ამიტომაც ჩვენი არჩევანი, ჩვენი კონსტიტუციით გამტკიცებული, ჩვენი ეროვნული უსაფრთხოების კონცეფციით გამტკიცებული არის დამოუკიდებელი სუვერენული სახელმწიფო. სუვერენული სახელმწიფო თვითონ ირჩევს თავის საგარეო ვექტორს და არცერთ ქვეყანას არ აქვს უფლება ჩაერიოს საგარეო პოლიტიკური მიმართულების არჩევის გზაზე. ამიტომაც ახლა რუსეთის ფეხების ბაკუნი, მათი ზოგადად საგარეო პოლიტიკა არის ძერჟავული. რუსეთი მუდმივად მოითხოვს, ჯერ კიდევ აი გრომიკოს დოქტრინა არსებობდა, მოითხოვს წარმოუდგენელს, მოითხოვს მაქსიმუმს იმისათვის, რომ მინიმუმი მიიღოს და აქვს მრავალმხრივი სწავლები. ცხადია, მათ ეროვნულ ინტერესებში არზის ნატოს გაფართოება აღმოსავლეთით და ამას ხშირადაც აცხადებენ ხოლმე, მაგრამ ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ვი მოქმედოთ ჩვენი ეროვნული ინტერესების ფარგლებში.